ახალციხეში კოსტავას 163-ში ახალი თონე გაიხსნა. ცხელიშოთის პურისა და ორცხობილების შეძენა დილის 8 საათიდან საღამოს 11 საათამდე შეგეძლებათ. ვიმედოვნებთ, რომ კარგად იმუშავებს ჩვენი თონე, მაცხოვრებლებისთვისაც ხელმისაწვდომი იქნება, რომ აქვე ჩამოვიდნენ და იყიდნენ. მობრძანდით, გვეწვიეთ, თონე მუშაობს დილის 8 საათიდან საღამოს 11 საათამდე. თონეში გამოცდილი მცხოვრები მოგემსახურებიან. მცხოვრები ვარ. 32 წელია. ვცდილობ, რომ ხალხს მივაწოდო ხარისხიანი პროდუქცია. გარდა თონის პურისა, გვექნება სუხარი. აუცილებელია მიიღო, ვისაც კუჭის პრობლემები აქვს. ტენიანობა აქვს საერთოდ ნული. დააგემოვნეთ თონის პური ჩვენი თონიდან.